არავინ იცის, რამდენი უსახლკაროა საქართველოში. წლიდან წლამდე ვერ გვარდება მათი პრობლემები. ცხოვრობენ ქუჩაში. სამოქალაქო სექტორის ნაწილი ამბობს, რომ თავშესაფრებში მოხვედრა დიდ ბიუროკრატიას უკავშირდება. ზოგი ვერ აკმაყოფილებს კრიტერიუმებს და თავშესაფარში საერთოდ არ იღებენ. ზოგს კი თავად არ სურს. ფიქრობს, რომ თავშესაფარში გადასვლა დანებებაა და ნიშნავს დათანხმებას სიღარიბის ტყვეობაზე. თბილისში რამდენიმე საცხოვრისი და თავშესაფარია უსახლკაროთათვის. მათ, ვინც იქ ცხოვრობს, ახალ წელს ქუჩაში გაყინვის არ ეშინია, მაგრამ ეშინია კორონავირუსის პანდემია ასეთი ადგილებისთვის განსაკუთრებული გამოწვევაა. ნინო ბისეიშვილი, თბილისის მუნიციპალური თავშესაფრის დირექტორის მოადგილე გვიერთდება ამ თემაზე სასაუბროდ. მოგესალმებით, მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან გადაცემაში. გალბატონო ნინო, დავიწყოთ იმით, რამდენი ბენეფიციარი ცხოვრობს თქვენთან თავშესაფარში და რა სთავაზობს თავშესაფარი მათ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. თავშესაფარში ამჟამად დღეის მონაცემებით 100-მდე ბენეფიციარი ცხოვრობს. განსაკუთრებული ბიუროკრატია ჩვენთან მოსახვედრად საჭირო არ არის, თუმცა როგორც აღნიშნეთ, კრიტერიუმებს ნამდვილად უნდა აკმაყოფილებდნენ. დავიწყებ იმით, რომ თავშესაფრის მაძიებელ მიუსაფარ პირი უნდა იყოს აუცილებლად საქართველოს მოქალაქე და თბილისში რეგისტრირებული, მოგეხსენებათ, მუნიციპალური თავშესაფარია. და უპირველესი რაც არის აუცილებელი, თვით მოვლა უნდა შეეძლოს პირს, ვინაიდან ჩვენთან მომვლელები არ არიან, არ ყოფს შტატით გათვალისწინებული, ამიტომ საკუთარი თავის მოვლა უნდა შეძლოს, თუმცა ასაკი ზედაზღვარი არ აქვს განსაზღვრული, იმიტომ რომ შეიძლება 90 წელს გადასცილებული ხანდაზმული ძალიან კარგად უვლიდა საკუთარ თავს და უფრო პატარა ასაკიც ვერ. ამიტომ თვით მოვლის უნარის მქონე ადამიანი ნებისმიერ შეიძლება განთავსდეს. ცხადია, მოგეხსენებათ, რომ თავშესაფარში განთავსებული ბენეფიციარები ოთახში რამდენიმე ადამიანი ცხოვრობს, ამიტომ თავშესაფრის მაძიებელ პირს არ უნდა ქონდეს რაიმე გადამდები დაავადება ან რაღაც ისეთი, რომელიც საფრთხე შეუქმნის სხვა ბენეფიციარებს. თუმცა ზამთრის პერიოდში და შემდეგ უფრო ვისაუბრებ პანდემიის პერიოდში, უკვე ცოტა განსხვავებული მიდგომა გვაქვს, იმიტომ რომ ზამთარში, როდესაც განსაკუთრებული სიცივეებია, თუ ადამიანის საფრთხე თქვა საღამოს შემოვიდა თავშესაფარში მაძიებელი პირი და ის თუნდაც ვერ აკმაყოფილებდეს კრიტერიუმს, იმიტომ რომ გარეთ გაყინვის საფრთხე არ დაემუქროს, ამიტომ ჩვენ მას აუცილებლად განვეთავსებთ დროები და შემდეგ ვცდილობთ, რომ შეძლებისდაგვარად გამოვიყენოთ სახელმწიფოში არსებული ის მომსახურება, რომელიც მას შეესაბამება და გადავამისამართოთ იმ მომსახურებაში. ანუ ყველანაირად გაუწიოთ, ესე ვთქვათ, დავაკვალიანოთ და ისე გაუშვათ თავშესაფრიდან. პანდემიის პირობებში, მაშინ, როდესაც მოგეხსენება, ტრანსპორტი არ მოძრაობდა, არ მუშაობდა, ასეთ დროს, რა თქმა უნდა, ვინც იყო დედაქალაქში ჩამოსული, თუნდაც რაიონებიდან, ყველა ადამიანს იქამდე, ვიდრე ტრანსპორტის მოძრაობა არ აღდგა, მანამდე ჩვენ თავაზობდით მომსახურებას და ყველა იყო ჩვენთან განთავსებული. რა დაბრკოლებებია კიდე მოსახვედრად თავშესაფარში? მაგალითად, როგორც ვიცი, კრიტერიუმებში ვერაფრით ვერ ჩაჯდებიან ადამიანები, რომლებიც არიან დამოკიდებულები სხვადასხვა ნივთიერებაზე. კიდევ რა მსგავსი ტიპის შეზღუდვები არსებობს? თავშესაფარში ალკოჰოლის მოხმარებასთან დაკავშირებული პრობლემები არსებობს, ამიტომ სამწუხარო ძალიან ბევრი ალკოჰოლზე დამოკიდებული პირი და ესეთი საკმაოდ ბევრია, როდესაც დიდი პერიოდი უწევს ადამიანს ქუჩაში ცხოვრება, ისინი არიან ალკოჰოლზე დამოკიდებული და თავადვე ამბობენ ვარს, იმიტომ რომ მათ არ შეუძლიათ ალკოჰოლის მოხმარების გარეშე ყოფნა და ძალიან ბევრ თვითონ უთქვამს ვარი ჩვენთან დარჩენაზე. პანდემია ახსენეთ და ეს ყო პანდემიის მორიგი წელი, რაც საკმაოდ დიდი გამოწვევა მსგავსი ტიპის დაწესებულებებისთვის. თუ გავრცელდა წელს კორონავირუსი თქვენთან თავშესაფარში და გარდა ამისა, რას აკეთებთ იმისთვის, რომ ვთქვათ, იბრძოლოთ ინფექციის გავრცელებას? საბედნიეროდ 2020 წლიდან მოყოლებული დღემდე არ გაჭირვებულა, ვთქვათ, მართვა ესეთი დიაგნოზირებული ბენეფიციარების. 2020-ში ჩვენ გვქონდა 53 შემთხვევა, თუმცა აქედან 9 ადამიანის ჰოსპიტალიზაცია გახდა საჭირო და რაღაც ძალიან მცირე ნაწილი კოვიდ სასტუმროში გადავიყვანეთ, მათ შორის კონტაქტები, იმიტომ რომ რაღაცნაირად დაგვეცვა.
ეს ადამიანები დანარჩენი ძალიან მსუბუქად მიმდინარეობდა, უსიმპტომოდ და თავშესაფარშივე მოხდა ამ დაავადების მართვა, მაგრამ რა საკვირველია, 43 უკვე რაღაცა გარკვეული დიდი ციფრი იყო და მოგვიწია ცოტა შიგნით სტრუქტურის გადანაწილება, ესე ვთქვათ, ოთახების COVID დადებითი და COVID უარყოფითი ბენეფიციარებისთვის, ველი წერტილების, ვთქვათ, სასადილო ოთახში მორიგეობა შემოვიღეთ და მეტნაკლებად საბედნიეროდ ძალიან ადვილად ვმართეთ. წელს მხოლოდ 6 შემთხვევა იყო ესეთი, აბსოლუტურად სისტემატიურად ტარდება ტემპერატურის და სიმპტომების კონტროლი ყოველდღიურად, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ამბულატორიული მომსახურება, ექიმი ექთანი და სანიტარი და ამიტომ ყოველდღიურად კეთდება ამაზე და დაკვირვება და როგორც კი ერთი სიმპტომი მაინც გამოვლინდება და ტემპერატურა გადაყვავს ავადმყოფოში, იმიტომ რომ რაღაც გარკვეული დაავადებები ყველა ადამიანს ჯანმრთელობის გარკვეული პრობლემები აქვს და უფრო მარტივად ჩვენთან ამბულატორიულის გარდა შეუძლებელია სხვა სახის მომსახურების გაწევა, ამიტომ თავის დაზღვევის მიზნით ეს ადამიანები გადადიან ჰოსპიტალურ მომსახურებაში. კაპიტან ნინო, დღესდღეობით ის მუნიციპალური თავშესაფარი, რომელიც გვაქვს თბილისში და ასევე რამდენიმე საცხოვრისი, საკმარისია იმისთვის, რომ დაკმაყოფილდეს ბენეფიციართა იმ რაოდენობის მოთხოვნები, რომლებიც არსებობენ თბილისში? ჩვენს თავშესაფარში არის თავშესაფარი განსაზღვრულია 240 ადამიანისთვის, 120 ქალბატონისთვის და 120 მამაკაცისთვის. თუმცა ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ადამიანი მოგმართავს, რომელიც არ არის თბილისში რეგისტრირებული და ვთქვათ არის რაიონიდან ჩამოსული და ამიტომ თბილისი ამას ვერ უზრუნველყოფს ცხადია. თუმცა საკმაო რაოდენობა არის უარების. ანუ ზოგ ადამიანს არ მოწონს ის, რომ რამდენიმე ადამიანთან ერთად თანაცხოვრება მოუწევს, ვთქვათ, ზოგს არ მოსწონს ის, რომ არ შეიძლება ესე თავისუფლად ალკოჰოლის მოხმარება. სხვადასხვა მიზეზებია, ერთი სიტყვით, თუ ვთქვათ ოჯახური, ან თოლქმარია, ვთქვათ უსახლკარო, ასეთ შემთხვევაში მათ ერთად უნდა ყოფნა და ერთ ოთახში და ამის შესაძლებლობა ჩვენთან არ არის, იმიტომ რომ ქალბატონები და მამაკაცები ცალ-ცალკე არიან განთავსებული. და ბოლოს აუცილებლად უნდა გითხრათ, 2022 წელი მოდის ახალი წელი და როგორ ცდილობს თქვენი თავშესაფრის ადმინისტრაცია, რომ საახალწლო განწყობა შეუქმნას? ყოველწლიურად, ну, ახალი წელი ხო ჯადოსნური, ჯადოსნობის, ესე ვთქვათ, წელია და მშობა ახალი წელი, ახალი იმედების, ახალი ჩანაფიქრების, სურვილების, ჩაფიქრების, ეს ფუსფუსი ჩვენთან იწყება დეკემბრის დასაწყისიდან, ჩვენთან არსებული სოციალური სამსახურის ფარგლებში, არ-თერაპიის, ესე ვთქვათ, შეხვედრებზე თავიდანვე ერთვებიან, აკეთებენ სხვადასხვა აქსესუარებს, ავიანთი ოთახების მოსართავად, ბენეფიციარები, ლამაზი ნაძვისხეები, კარგად განათებული და მოწყობილი გაფორმებული ოთახები. ჩვენ ყოველთვის, ყოველ წელიწადს, როგორც ახალ წელს, ესევე საშობაოდ სადღესასწაულო ნობათს მივართმევთ თითოეულ მათაგანს საჩუქრად და ფუსფუსია, საახალწლო ფუსფუსია და პოზიტიური განწყობა.